სახლი. ეკლე მეფე იმ დიოს მეფობდა, როცა ოი დიდი მონსტრი ოსმალობდა. ყიზილბაშობა ერთმანეთში იყოფნენ საქართველოს. იგი ისეთი ძლიერი მეფე გამოდგა, რომ პრუსიის მეფე მასზე ამბობდა: დასავლეთში მე ვარო და აღმოსავლეთში ეკლე მეფეაო. ეხლა რაქნა მან, მან ჩაატარა რეფორმები, მან დააბალანსა მდგომარეობა ნადირ-შაჰთან და დაუმეგობდა და ამით ააწილა საქართველოს დიდი ომები. მაგრამ როცა ნადირ-შაჰი გარდაიცვალა, დაიწყო გათავისუფლება. გათავისუფლა თბილისი, ქართლ-კახეთი, ერევანი, კიდე დახარკა, ანუ აოტნა სპარსი. მან დაამარცხა აჯი ჩალაბი, ფათალი ხანი, აზად ხანის 18000 ამია 2000 კაცით მოუგო, წარმოგიდგენიათ? მაგრამ ამდე ბრძოლებში მას ეხოცებოდა ხალხი. არ ჰყავდა ამდე ბრძოლებში ხალხი. მაგრამ ევროპაც ეხმარებოდა მას, მაგრამ რუსეთთან კი გააფორმა ხელშეკრულება, მაგრამ მაინც აეხმარებოდა. არასდროს დადგა 1795 წელი და პისისხლიანი აღა-მაჰმად-ხანი მოემართებოდა საქართველოსკენ. უგზავნიდა რუსეთს შიკრიკებს: ებიჭო დამეხმარე, ებიჭო დამეხმარე, თუ გაუფორმე ხელშეკრულება და აემეხმარებით აიეს. მაგრამ დამარცხდა ეკლე მეფე. მაგრამ მას ჰყავდა 3 ცოლი და 24 შვილი, მაგრამ არც ერთი არ იყო ისეთი კარგი, როგორც ეკლე მეფე იყო. დაიწყო მისი დასუსტება, გულის უკმაისობა ჰქონდა, ფეხები უსივდებოდა, ანუ ჰიპოქსია, და გარდაიცვალა იმ ოთახში, რომელშიც დაიბადა. დასაფლავებულია სვეტიცხოვლობა.